მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. მოგაცრავად ერთი წავით. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო. ნახეთ? აი. ბიოველის ფერებში. შვიდფერა. ასე თემაზე, რთული ურთიერთობა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ვინც ფიქრობს, რომ ის ურთიერთობა, რომელშიც იმყოფება, ცოტა არ იყოს, არის რთული. და რაც უფრო დრო გადის, კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშნები ჩნდება თქვენს ურთიერთობაში. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. შესაბამისად 6 შეკითხვა გვექნება ტაროსთან. რთული ურთიერთობა. პირველი. რა ხდება ამ ურთიერთობაში? რას ხედავს ტარო? ნახოთ, რა ხდება ამ ურთიერთობაში. მეორე. თავარი პრობლემა. რა საინტერესოა? თავარი პრობლემა. მესამე. რა გიზიდავთ ერთმანეთთან? მეოთხე. რა არის ის, რაც აკავებს თქვენს ურთიერთობას? რაზე დგას ეს თქვენი ურთიერთობა? მეოთხე. მეხუთე. როგორ გააუმჯობესოთ სიტუაცია ამ ურთიერთობაში? საერთოდ, როგორ გააუმჯობესდეს ეს ურთიერთობა? როგორ უნდა მოიქცეთ? და მეექვსე. ახლო მომავლის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. მეექვსე. აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. დავიწყოთ. პირველი. რა ხდება ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს ტარო? რა ხდება? აქ ამოვიდა რაინდის ხმლები. მე არ ვიცი ახლა ვინ ხართ თქვენ, ვისი ინფორმაცია დაიჭირა ეს ტარო. ამოვიდა აქ ხმლების რაინდი. აგრესიული მამაკაცი, გაბრაზებული მამაკაცი, ეჭვიანი მამაკაცი, პატივმოყვარე მამაკაცი, კიდევ რა ჩამოვთვალო. ქალის უპატივცემულო მამაკაცი. მამაკაცი, რომელსაც სიყვარული არ შეუძლია, უნების ყოფო მამაკაცი. აი ესე. კიდევ რა რეები დამრჩა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს ისეთი პიროვნება, რომელიც აი უაზროდ თითქოს იგონებს მიზეზებს, რომ გააფუჭოს ურთიერთობა. მას არ აქვს მიზეზი, თვითონ იგონებს, თავისი პიროვნებიდან მოდის ეს. თავისი ხასიათიდან, თავისი პიროვნებიდან, თავის თავში, საკუთარ თავში იბადება ეს აგრესია. მეორე, თავარი პრობლემა ამ ურთიერთობის. თავარი პრობლემა. რაც ხდება ახლა თქვენთან, ხო, თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ყველაფერი დაწერილი სამყაროდან. ყველაფერი მოხდება, რაც არის მოსახდენი. ნახოთ, აქ ამოვიდა ბედის ბორბალი. აი ეს ბედის ბორბალი საით დატრიალდება? საით დატრიალდება? წაღმა თუ უკუღმა? მინდა ჩემო კარგო, არ ვიცი თქვენ ეხლა გაგეხარდებათ თუ გეწყინებათ, თუმცა მე ესე მგონია, რომ თქვენ ეხლა ტაროდან არ გაიგებთ ამ რაღაცა სიახლებს. ეს თქვენ უკვე იცით. თქვენ მე ეხლა მიყურებთ, იმიტომ რომ საკუთარი ეჭვები დაადასტუროთ. ეს ურთიერთობა დასასრულისკენ მიდის. ნახეთ? აი, ბედის ბორბალი, რომელიც წაღმა ტრიალებს. მეცამეტე არკანი ამოვიდა. მეცამეტე არკანი. კი ბატონო, ნუ აღჩქარდებით, შეიძლება ყველაფერი შემოტრიალდეს კარგად. მესამე. რა გიზიდავთ ერთმანეთთან? რა არის ის? რა გიზიდავთ ერთმანეთთან? რა გიზიდავთ ერთმანეთთან? იცით რა არის? მიუხედავად იმისა, რომ ეს პიროვნება აი ასე არის აგრესიული, ეჭვიანი, მესაკუთრე, პატივმოყვარე,
ვისაც არ უნდა დაელაპარაკოთ, ყველაზე ეჭვიანობს. თავისებური გრძნობა აქვს თქვენს მიმართ. არ ვიცი, იმას გონია, რომ ალბათ უყვარხართ. თავისებურად უყვარხართ, ნუ როგორც შეუძლია მას სიყვარული. მაგრამ რა ცუდია, რომ ძალიან ბევრ მამაკაც ეშლება, სიყვარული ეს არ ნიშნავს მესაკუთრეობას. სიყვარული არის ისეთი რამე, რომ პატივს ცემ იმ ადამიანს, ვინც გიყვარს. ანუ არ უზღუდავ შენ ცხოვრებას, არ უზღუდავ სუნთქვას, არ უზღუდავ მოძრაობას, არ უზღუდავ ბედნიერებას. აი ეს არის სიყვარული. როცა შენ ადამიანს ეუბნები, რომ იქ არ წახვალ, აქ არ წახვალ, არ ენდობი, ეს არის პირველ უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავის უპატივცემულობა. ამ მამაკაც საკუთარი თავის არჯერა. საკუთარ თავში შეაქვს ეჭვები, რომ ესე იგი იმდენად არ ვარგა, რომ შეიძლება ვინმე კონკურენტი გამოჩნდეს და მისი შეყვარებული ქალბატონი წავიდეს მასთან. საკუთარი თავის მიმართ რწმენა არ აქვს ამ პიროვნებას, აი ამას. და საერთოდ აგრესია ზოგადად არის სისუსტის გამოვლინება. ეს ადამიანი არის სუსტი. მე არ ვიცი, როდემდე გაქაჩავთ თქვენ ამ ურთიერთობაში, აბა შევხედოთ ერთი. ხო, აგამოვიდა მისი გრძნობები. რაზე დგას ეს ურთიერთობა? რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? ეს არის მეოთხე. რა აკავებს თქვენს ურთიერთობას? მოთმინება. თქვენი მხრიდან მოთმინება. რაღაცას ითმენთ, სულ ითმენთ. რატო ითმენთ, მე ვერ გავიგე. მეხუთე, როგორ გააუმჯობესოთ ეს ურთიერთობა? ნახოთ. როგორ გააუმჯობესოთ? აუ, თქვენი ფიქრები ჩანს. თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი, ნუ ერთგვარი სევდა, რა თქმა უნდა, ეს არ არის სახარბიელო სიტუაცია ურთიერთობაში. თქვენი სევდა, თქვენი ფიქრები, როგორ გააუმჯობესოთ? იმას ფიქრობთ, რომ გახვიდეთ სამუშაოდ, ან წახვიდეთ ევროპაში, რომ მოშორდეთ ამ სიტუაციას, მერე გექნებათ მიზეზი, რომ სამუშაოდ მიდიხართ, გჭირდებათ ფული და აი ასეთნაირად ფიქრობთ, რომ თავი დააღწიოთ ამ ურთიერთობას. ვნახოთ აბა რამდენად წამოვა თანხმობაზე ეს ადამიანი და მისი რეაქცია. მისი რეაქცია როგორი იქნება თქვენს შეთავაზებაზე, თქვენს წინადადებაზე? საშინელება. ეს კიდევ უფრო მეტად გაავდება. კიდევ უფრო მეტად გაიღვიძებს მასში რაღაცაი დემონი კი არა და ახლა მართლა რქებიანი კაცი კი არ არის ეს. უბრალოდ ეს არის რაღაც სისუსტე ამ პიროვნებაში, სად არის? აი ამ პიროვნებაში ეს არის სისუსტე, გესმით? გინდა დემონი დაუძღეთ, გინდა ეშმაკი და გინდა რაც გინდა ის. ეს არის სისუსტე. ეს არის უნებისყოფობა. პიროვნება, რომელიც არის უაზროდ მესაკუთრე. მისი დამოკიდებულება თქვენს წასვლასთან დაკავშირებით. მისი დამოკიდებულება. ისიც ჯერ დაფიქრდება. დაფიქრდება. ჯერ პირველ რიგში აგრესია იქნება, შემდეგ დაფიქრდება. და წარმოიდგენს, რომ თქვენ იქ იმუშავებთ და ფულს გამოაგზავნით. ნუ ამასთან დაკავშირებით დაფიქრდება კი ბატონო, აწყობს. ეუბნება საკუთარ თავს, მე მგონი მაწყობს. ეს იქ ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ იმუშავებს, სად ექნება მისი დრო, რომ ვინმესთან გაიაროს და ასე შემდეგ. აი ესეთ ფიქრებში იქნება ეს ადამიანი. ვნახოთ ერთი თქვენი მიზნის, თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. რამდენად მოახერხებთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას? თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას. კი ბატონო, თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას მოახერხებთ თავისუფლად, იმიტომ რომ აქ ჩანს, აი აქ ჩანს სურვილების ასრულება. და თქვენ დახმარება გჭირდებათ ვიღაცისგან, აი სურვილის ასრულება პირდაპირ ამოვიდა. ტუზის კვერთხი. თქვენ ჩახართ გაძლიერებული სურვილების ასრულებაში, რაღაცაი გეგმა
დასახული რაც აქვს ადამიანს, ხო? იმის ასრული ნახეთ, როგორი კვერთხი გიჭირავთ ხელში და სამყარო გიწყობთ თქვენ ხელს ამ სურვილის ასრულებაში, საქმეც მაგაშია. თითქოს სამყაროს უნდა რომ აი გაშორდეთ ამ სიტუაციას. ხედავთ როგორ გვიფრთხილდება ჩვენ სამყარო, ჩვენი მფარველი ანგელოზები, ჩვენი ზეციური მფარველი ძალები, როგორ გვიფრთხილდებიან. თქვენ ეს უცბად მოგივათ ეს აზრი, რომ ერთადერთი ხსნა ამ ურთიერთობიდან თავის დაღწევისა ეს არის წასვლა, საქმიანი წასვლა. სხვანაირად ეს ადამიანი თავს ვერ დაგანებებთ. უნდა ქონდეს რაღაცა დაინტერესება ამას, რომ თავი დაგანებოთ. დაინტერესება კი ამოვიდა რა? აი ეს ამოვიდა დაინტერესება. აი ეს ამოვიდა დაინტერესება. და ერთი მაინტერესებს მე. მაინტერესებს უთქვენოთ, როგორ იქნება. უთქვენოთ, როგორ იქნება. ერთად რო იყავით, ასე გაწუხებთ და უთქვენოთ, როგორ იქნება ეს ადამიანი. გავნახოთ. უთქვენოთ, როგორ იქნება. სვათაშორის ახ. აი როგორ იქნება უთქვენოთ ეს უბედური ეს. აი შეხედეთ, აი რასაც არია, როცა ადამიანი გვერდით ყავთ ამ დალოცულებს, ამ კაცებს, მაშინ ვერაფასებენ ქალებს და რო შორდებიან, მერე ტირიან. აი ეს არის ზუსტად იმის მაგალითი. მერე ტირიან, მერე ხედავენ იმის ფას, რასაც კარგავენ, მერე ხედავენ. ხოლო რა შეგეხებათ თქვენ? თქვენ ხართ ბედნიერი მომავალში. ნახეთ. სადაც იქნებით, რა საქმეშიც იქნებით, თქვენ ჩანხართ ბედნიერი. შესანიშნავი თქვენ თქვენი ცხოვრებისთვის შესანიშნავი რეჟისორი ხართ. შესანიშნავი სცენარისტი, ჭკვიანი, გონიერი. თქვენ თქვენს ცხოვრებას აიწყობთ. იმან კიდე თავისთავად მიხედოს. მე-6 არკანი, ახლო მომავლის პერსპექტივა ნახოთ. ახლო მომავლის პერსპექტივა ასე ჩანს, ყველა პრობლემა თქვენს მიერ იქნება ძალიან ისე დაძლეული. ეს ადამიანიც ძალიან ისე დიპლომატიურად ჩამოშორებული და თქვენს საქმეს უმაღლეს დონეზე მიხედავთ. კიდევ ამოვიდა აი ეს, ნახეთ, ეს და ეს არკანი თითქმის ერთი და იგივე შინაარსისა, ორივე არის შემომქმედი. თქვენი ცხოვრების რეჟისორი რო ხართ, აი იმისი მანიშნებელია. რაც გაქვთ ჩაფიქრებული, აი ოცნებებში ვიზუალიზაციით წარმოგიდგენიათ თუ როგორც წარმოგიდგენიათ, ამას ყველაფერს ისრულებთ. ხმერთმა ბედნიერი გამყოფოთ. რაც ცრემლები გიღვრიათ, მოკლედ ისეთი პერიოდი დგება თქვენ ცხოვრებაში, რომ აი უბედნიერასად გრძნობთ თავს. მე არ ვიცი რანაირად როგორ, მაგრამ ესე იქნება. სადაც არ უნდა იყოთ, თქვენ იქნებით ბედნიერი. სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროთ თქვენთვის. მეც გისურვებთ ბედნიერებას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ და რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გარსლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშოვოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.